ახ მხოლოდ არ დაიდარ დოზე გადაცემა რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 18 საათი 6 წუთი სრულიად საქართველოში და როგორც უკვე მოგახსენეთ ჩვენი გადაცემა გრძელდება და სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გუნდის წევრი ჩვენი ოჯახის წევრი ჩემი ოჯახის წევრი მეგობარი და ამ შემთხვევაში სტუმრის ამპლუაში წარსდგება თქვენს წინაშე ჩემს გადაცემაში თქვენთვის საყვარელი მუსიკალური წამყვანი და მომღერალი ლევან გულბათაშვილი. მოდი აი ესე წარგადგენ. მოდი. უბრალოდ გულბათი, რომელიც ყველას ძალიან გიყვართ და მე ძალიან მიხარია ის, რომ აი პრინციპში ყოველთვის ასე იყო, ხო, ჩემს გადაცემაში დაპრემიერდება შენი ახალი ძალიან კარგი სიმღერა, რომელიც აი მე გუში მოვისმინე, მქონდა ამის ბედნიერება და მიხარია ის, რომ რაღაცა სიახლეა შენსკენ და ის, რომ დღეს უკვე ახალი სიმღერით გვესტუმრე. ჯერ გითხრა როგორ ხარ? მოგესალმებით. ყოველთვის მიჭირს ხოლმე სტუმრის ამპლუაში ყოფნა რაღაცნაირად. მაჯდომა ხო? აქ იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად ვზივართ იქ სადაც ვზივართ და საიდანაც მიყავს ეთერი და ძალიან დიდი მადლობა მართლა გულწრფელად უნდა გადაგიხადოთ თვითონ თქვენგან შენ გიორგის არ დაიდარდოს ჩვენ ჰოლდინგ ფორტუნას მსმენელებს რა თქმა უნდა არა უპირველეს ყოვლის მსმენელებისთვის ვარ ჩვენ ძალიან უყვარხარ მსმენელებს მოდი შევთანხმდეთ ამაზე იმიტომ რომ ხა თხოვნების განმავლობაში იცხოვენ შენ სიმღერებს გეფერებიან როცა შვებულებაში მიდიხარ კითხულობენ კარგ დასვენებას და მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი ჩვენი მსმენელი გვეტირება კიდეც ხო და ვენატრებით და ჩვენს ნატრება. იმიტომ ვშევთ ამ არაჩვეულებრივ კომპანიაში, რომ ჩვენი მსმენელები გვიყვარს და გულწრფელები ვართ, რაც თავარია. გულწრფელობა ცხოვრებაში ყოველთვის ყველაზე მაგარი რაღაცაა. და ჩვენი მსმენელების თავისთავად დიდი დამსახურება ის, რომ ჩვენი რადიო 17 წელს განმავლობაში რეიტინგით პირველ ადგილზეა და ამას უკვე აღარც ვახსენებთ ხოლმე. მიჩვეულები ვართ. 17 წელი, 17 წელი. იმიტომ რომ ძალიან მაგარი შეგრძნებაა, ხო, რაღაცა გახსნის დღიდან რომ ყველაზე რეიტინგული. აი მე უკვე მეხუთე წელი წავიდა, დაიწყო, რაც თქვენთან ერთად ვარ და აი მართლა მგონია რომ არ დაიდარდოს დაარსების დაბადების დღიდან მუშაობ აქ და იმდენად ჩემიანები ხართ და იმდენად მიყვარხართ და იმდენად ვერ წარმომედგინე რომ სხვაგან მუშაობ ვიოდეს. აი მე არ ვიცოდი ახლა როგორ უნდა წარმედგინე, მიხვდი აი ფიქრობდი რაღაცა ჩემი ოჯახის წევრი არ დაიდარდოს ჩვენი გუნდის წევრი. მოკლედ ოჯახის წევრი ხარ. ხო, იმიტომ რომ არ დაიდარდო. აი ვისაც ერთხელ ფეხი შემოუდგომს აი სტუმრების დაგვეთანხმები და მსმენელებიც ძალიან ბევრი ყოფილან. ხო, ანუ ყველა მიცის აქ როგორი სითბოტრიალებს, როგორი ერთობა გვაქვს, აი ეთერი ჩვენთვის არ არის სამსახური, არის რაღაცა ტკბილი გასატარებელი დრო და პერიოდი, ხო. ჩვენს მსმენელებთან კი ბატონო ასე ნახვები. კარგი, ახლა რადგან დღეს სტუმრის ამპლუაში ხარ წარმოდგენილი, მოდი დავიწყოთ ახლა ჩვენი გადაცემა. იცი როგორ ღელავდი რაღაცნაირად რომ მოვდიოდი აი არა, არა, ცოტა ჩვენ უფრო ღელავ მე გეტყვი, ანუ ყოველთვის ეს განცდა გვეუფლება ხოლმე, როცა აი ახალი სიმღერა უნდა შესთავაზო შემსვენებს, როგორ მიიღებენ, ხო, იმიტომ რომ არის რომ სტუდიაში რაღაც გარკვეულ სტავკები შეიძლება გააკეთოს სიმღერებს, მაგრამ ისე არ წაიღოს, როგორც ვამბობთ ხოლმე, ამ პირიქით, ხო? შენ რა კურს ჩამოხვალ ჩემ სიმღერაზე? მე ფიქრობ, რომ წაიღებს, გაჰიტონება, ჰიტია უკვე და ეს სიმღერა ყველა მიცის და თან ახლებური ვერსია პირველად გაჟღერდება ჩვენს ეთერში შენი შესრულებით ამ სიმღერის და შესაბამისად ეს უკვე ძალიან დიდი პლუსია და მე ამ სიმღერას წარმატებებს ვუსურებ და ამ სიმღერას ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა მე მინდა შევეხოთ აი ამ პერიოდს, ამ კოვიდის პერიოდს. კოვიდის პერიოდი ძალიან ჩემთვის სენსიტიური თემა არის, ძალიან შემეხო პირადად, ანუ არა ავადობით, არამედ იმ კრიზისით, რა კრიზისიც პირდაპირ ესე ურტყავს ადამიანებს და თან ჩვენს სფეროს. ჩვენს სფეროს და ორთვე ნახევარი შენ კარგად გახსოვს, რომ მე არ ვიყავი რადიოში, ვიყავი სოფელში მე და ანანო და ანანო მოვიკითხო, დიდი სიყვარული ჩვენი ლამაზი გოგონა. გვისმენს და ძალიან უყვარს არ დაიდარდო და ჩვენ უყვარვართ ზოგადად. ეგ ვიცი. ხო და აი რაღაცნაირად გადავაგორეთ, იცი, თუმცა იქ გატარებული ყოველი დღე მაინც ნოსტალგია იყო აქაურობის. ძალიან მენატრებოდა. თუმცა რაღაც სიახლები ხდებოდა იქ და მოდი მოგვიყევი რა. სიახლები ის ხდებოდა, რომ პატარა გაბრიელი ჩვენთან ერთად რაღაცა ემზადებოდა. რა თქვა? ხო,
ხო მოევლინ უნდა მოევლინოს კი ბატონო დღე დღეზე და ველოდებით მოკლედ ყველანი მე ველოდები და ჩვენთან ერთად იყო იქ მაინც სადაც იყო და სადაც არის ჯერჯერობით ხო და დედის მუცელში ესე რომ თქვათ და აი ეს გვახარებდა გვამხნევებდა ვრთავდი მე ლაივებს გიჟივით რომ მინდო და რაღაცა სოციუმთან მქონდა და შეხება ადამიანები მენატრებოდნენ და ის კომენტარებს კითხულობდი რომ მეთქე აი როგორ ხართ მე კარგად ვარ უძლებს და რაღაცა ჩამოვალ თქვენთან ერთად ვიქნები მაგრამ გრძელდებოდა სამწუხაროდ გრძელდებოდა ეს ჩაკეტები არ იხსნებოდა და მე როგორც იქნა რაღაცნაირად მოახერხე და ჩავოვედი. თუმცა მე ვფიქრობ, როცა ესეთი ლამაზი და ესეთი გვერდში მდგომი მეგობარი მეუღლე ყავს ნებისმიერ აი ესეთ მსგავ სიტუაციას გადალახავს ადამიანი, იმიტომ რომ აი ამ მომენტში როცა ეს მსოფლიო პანდემია და მსოფლიო პრობლემა ყოველთვის როცა ადამიანს გვერდში ყავს ერთგული ადამიანი, ეს არის ყოველს დიდი ბედნიერება და მე ვფიქრობ, შენ ძალიან გაგიმართლა და მე მინდა მოგილოცო ეს, იმიტომ რომ ყველას არ მართლებს და მე ყველა ადამიანს მინდა ვუსურო მსგავსი ადამიანის პოვნა, იმიტომ რომ ძალიან რთულია მეუღლე იყოს, არა მარტო მეუღლე, არამედ ყველაფერი შენთვის მიხდე. მე დარწმუნებული ვარ შენ ყველა სიტყვაში, იმიტომ რომ შენ თვითონ ხარ ადამიანი ძალიან ძალიან შეყვარებული სიყვარულზე და კი, მთელი ცხოვრება ვეძებ სიყვარულს. შენ გულწრფელობაში გულწრფელობაში ნამდვილად დარწმუნებული ვარ თაკო და ჩვენ მართლა გადაგვატანინა ეს პერიოდი ერთმანეთმა, მე ანამ გადამატანინა ეს ყველაფერი და მე უნებდა რიცი რა, ყველაფერი კარგად იქნება, ნუგეშინია, გაიხსნება ეს გზები, ქალაქები, ქვეყნები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მართლა ძალიან დიდი ნუგეშია. არც ერთი დღე არ მახსოვს რომ მას ყურები ჩამოეყაროს და კი, ნუგეშია, როცა უბრალოდ გაიგებ, ყველაფერი კარგად იქნება. აი სამ სიტყვას ადამიანი. შენ ნუგეშინია, ყველაფერი კარგად იქნება და აი არ ვიცი, მართლა მიხარია რომ მე მივაგენი იმას, რაც მინდა რომ სულ მთელი ცხოვრება კონდეს და მყავდეს. კი, რა ყველაზე მთავარი ამ ცხოვრებაში. კი ბატონო, გაითახვები. ეხლა მე მინდა შევეხო და ის სიმღერის თემას, ამ პერიოდში თავისთავად გვენატრებოდა სიმღერა, იმიტომ რომ ყველაზე დიდი დარტყმა იყო ხელოვანი ადამიანებისთვის, მომღერლებისთვის და აი ამ პერიოდში ახალი იდეები თავისთავად ალბათ დაიბადა, ხო? შენს რეპერტუარში და ერთ-ერთი სიმღერა ალბათ ესეც არის, რომელსაც დღეს მოვისმენ. ხო, აი როგორი მომენტია, იცი? ეს სიმღერა ბავშვობიდან მესმოდა, აი ყურში როგორიც აი კუსტარულად ჩაწერილი ვერსიები სხვადასხვა ადამიანები წერდნენ რაღაცა, მაგრამ ისე რომ აი ფართო საზოგადოებაში აი ფართო მასშტაბებით თუნდაც აი ჩვენი რადიო საშუალებით ვინმეს მიეტანა მსმენელამდე, ესე ჯერ არ მომხდარა და მე მგონი დავასწარე ეხლა ყველას და მე ალბათ ყველა თუ არა ნუ ბევრი მომღერალი იტყვის რომ აუ ნეტა რატო არ ჩავწერე ხო რაღაცა და არ ვიცოდი ვინ იყო ავტორი ამ სიმღერის და დავრეკე საავტორო საავტოროში ასოციაციაში და უთხარი რომ წამომღერე ტელეფონში აი ამ სიმღერას მეთქი ვინ მღერის თქო ვის არ მიმღერს კი ვისია თქო რა და შეჯობდა გიორგისენ და გერე გამღერა და გეთყოდა ისე რა გიორგის ხასიათი რო ვიცი შენ მაინც გადაამოწმე მეთქოდა და მაინც იქ უნდა დამერეკა სადაც დავრეკე და ხო და ან დავრეკე და დამეხმარნენ, გამოდგა ისე რომ იცოდნენ ვინ იყო ამ სიმღერის ავტორი და მე დავრეკე თავად ავტორს, უთხარი რომ ეს სიმღერა ძალიან მომწონს. ნუ გაუხარდებოდა თავისთავად, იმიტომ როგორც ჩვენ აღნიშნე აუდიო ვერსია ფაქტორად ის რომ რადიოში გაჟღერდეს, სატელევიზიო პრემიერა შედგეს, არ არსებობს, ეხლა არსებობს უკვე. ეხლა ხო რეალური შანსი მიეც ამ სიმღერას. მაგრამ იმსახურებს ეს აი ეს სიმღერა ამ შანსს, იმიტომ რომ ყველა სიყვარს მე შენს ქუჩაზე, ჯეს ქუჩაზე. ხო. მე მგონი ამ ქუჩებს გადავ, რაღაც გადავეკიდე. რაღაცა წინა სიმღერაც იყო, ეხლა მაგიტომაც ამ ჩემს ქუჩაზე ერთი ქერაკალიშვილი დადისო. ეხლა ჩამოვიარე მე შენს ქუჩაზე, ქუჩები გიყვარს, ხო? სხვათა შორის ქუჩაში ხეტიალი მართლა. სიარული, ხო. საყვარელ და ძვირფას ადამიანებთ. არა, შემილია შენთან ერთადაც ვიარო. არა, მარტო, მარტო რამდენად გიყვარს, აი მე მაგალითად მიყვარს, იმიტომ რომ განტურცოს ვაკეთებ, აი ფიქრობ და დივარ მარტოც მივლია, მაგრამ რო გითხრა რომ აი ეს ჩემთვის ერთგვარი სარელაქსაციო მომენტია, არა. არა. არა,
უფრო მიყვარს აი ვინმესთან ერთად სიარული. აი ძირფას მეგობართან, ათესავთან, ძმაკაცთან, მეუღლესთან ერთად და აი ეხლა პატარასთან ერთადაც იყო. ხო, ეხლა ბავშვებთან ერთად შეიძლება მოგიწევს შენი შვილებიც უკვე ჩემ შვილებთან ერთად მიყვარს ესეთი რაღაც გუნდურობა და ესე ჩართულობა ერთად გასვლა გამოსვლა. ანუ აქტიური ცხოვრება უფრო მოგწონს, როგორც მე მივხვდი ვიდრე რაღაცა განმარტოება და ასე შემდეგ, ხო? ძალიან ბევრი, ბევრი თბილი სიტყვა გამოიგზავნა შენი მისამართით. თაკო და ლევანო ანანოქცას კიდევ ერთხელ მოვიკითხავ ანანოს დიდი სიყვარულით. ვწვად რომ წავიკითხე. გულბათო ესეთი ნიშანი არის, ანუ კარგი არის, ხო, რა ინგლისურად არ მეტყველებთ. გული. ჩიგროპი. წარმატებები ლევან გულბათაშვილო, ჩემი ლამაზი გოგო ხარ შენ თაკო ანანოსგან. კი, ეკა უსაყვალესი გუნდიაო. დიდი მადლობა ყველას. შემდეგ, ნუ ბევრია, მოკლედ კოტეს მოვიკითხავ, დიდი სიყვარული, წარმატებები გისურვა. კოტეს მოკითხვა, ნამდვილად დიდი სიყვარულით. ყურადღებიან ადამიანს. ყველას, ყველას თავისთავად მადლობა თბილი სიტყვებისთვის და კეთილი სურვილებისთვის და სანამ სიმღერას გავაჟღერებდით, აი ჩვენ დავიწყეთ წინა ჩართვაში ამ სიმღერაზე საუბარი და მოკლედ როდის დაიბადა იდეა ამ სიმღერის, ანუ ბავშვობიდან იცოდი ეს სიმღერა? ეს სიმღერა ყველამ იცის და იცოდა. მე უბრალოდ ამ სიმღერაში რამდენმა მომღერალმაც გააკეთა, უბრალოდ დაკვირვების პერიოდში რაღაც ესე ვიყავი რა და ნუ დიდათ ასპარესზე ვერ გამოვიდა, ჩვენთან რადიოში მითუმეტეს არავის არ მოუტანია და ვიფიქრე რომ იქნება ახალი ჩვენთან თუ არ წეს ესე იგი არ არსებობს. ხო, ხო, ეს ნამდვილად ასია. მოდი, მოდი შევთანხმდეთ ეხა მაგაზე. რა ბრძნულ აზრებს ვამბობ, ჩემი გამკვირვებია, ხო? და ახალი რითმით, ახალი ჟღერადობით, ახალი ინტერპრეტაციით თუ შეიძლება ითქვას ასე. და მე მგონი რომ გამოვიდა ის რაც მინდოდა რომ გამოსულიყო და შეიძლება სხვა სხვანაირად უნდოდა, მაგრამ იცი ამ ინტერესებს, აი პირველ ჯერზე ვისაც მეინებ ხოლმე შენს ნამუშევარს, შენს მეუღლეს იგივე, ანუ ვის აზრს ითვალისწინებ? აი პირველ რიგში, ანუ ჩემს მეუღლეს და ჩემ ძვირფას და საყვარელ ყურიან მეგობრებს. ყურიან. თუნდაც ხო, ანათესავს არ აქვს მნიშვნელობა, თავარია ვიცოდე რომ ის ადეკვატურად შეაფასებს, ადეკვატურად. ხო. ცოტა გავერთო. ხო, აბა რა. ხო და არ ვიცი, მოწონება დაიმსახურა ჯერჯერობით არავისგან არ წამოსულა სერიოზული კრიტიკა. იცი, აი Facebook ვერძე, ჩვენ უკვე დაანონსე. ხო, ნაწყვეტი რაღაც. ხო, და საკმაოდ ისეთი კარგი შეფასება მოყვა, საკმაოდ კარგი შეფასება მოყვა, ანუ დადებითად განა. ხო, და მაინც ჩავ მასალა იყო ის Facebook-ზე რაც დავდე, არ იყო კიდე ანუ ბალანსში და მასტერინგში გატარებული. ხო, უფლება არ გაქვს არ დაიდარდომდე. ხო, ნუ არა, მართლა სამუშაო პროცესი იყო და გადავიღე და რაღაც დავდე ნაწილი და რა ვიცი. კომენტარებით ხო, აი გადავირიე რომ აი ეს პოზიტივი ამისად ანუ დადებითად მიიღო ყველამ და რატომაც არა ზოგადად როცა ადამიანის მიმართ დადებითად არის განწყობილი ხალხი ყოველთვის იღებს კიდეც მის შემოქმედებას და მის ახალ სიმღერებს ისევე როგორც ადამიანი უყვარს მე ესე ვფიქრობ. იცი რა ხო ეგ რაც თავარია და მნიშვნელოვანია ეგ კი ნამდვილად თქვი და აღნიშნე შენ და მეორე ის არის რომ რას დავაკვირდე იცი აი ეს ნაწყვეტი რო დავდე ადამიანები თურმე ელოდებოდნენ ამ სიმღერას ალბათ როდის დაიბადებოდა ამ ჟანრში, აი ამ ჟღერადობით და აი ეს გამიხარდა რომ ალბათ დავასწარით ხო ყველას რაღაცნაირად და მართლა გამიხარდა აი ის აღმოვაჩინე რომ აი მოლოდინი ჰქონდათ ამ სიმღერას რომ ოდესღაც ვიღაც გააკეთებდა. იმიტომ რომ ყველას აქვს სიმღერა მოსმენილი აი ძველთაობაში. ხო, აი კუსტარულა ჩაწერილები რაღაც აი კასეტებზე რაღაც აი ცოტა მან დაბალი მუსიკის ავტორი ვინ არის მოდი ვთქვა? ხარის ხო. ჟღერადობას ვიძახ თორე ვინც ასრულებდნენ იმაც არ ვეხები აი. ნუ დროს გააჩნია როდის იქნება და შესაბამისად ეს იქნება ახლებური ვერსია და ახალი ვერსია დღეს შექმნილი. ხო, მართლა რაც შეეხება თვითონ სიმღერას, ერთი თვის წინ თუ თვენახევრის წინ ავიღე ამაზე ნებართვა და მე უბრალოდ რაღაც პერიოდი იყო ისეთი რომ ვერ ვახერხებდი რომ ჩამეწერა და დამემზადებინე და გუშინ დავიწყეთ და გავედით ბოლოს. ხო, დავასრულეთ. როგორც ხდება ხოლმე ზაზასთან, რომ ბევრი ჰაიუის გარეშე ესე რომ ზესტოდია კი ბატონო.
და ზაზამ ძალიან ესე გულიანად მიუდგა ამ საქმეს და კარგი და ისაა ინტერესი ყლა გამაღზედა გამოუშვი რომ საავტოროში დავრეკე და მღეროდიო მითან და აფიქსირე ეს იმერა აკი უკვე დავაფიქსირე ბუნებრივია ეს ავტორი უკვე კი მომღერალი ჩემი თავი დავაფიქსირე იქ და რა ავტორი გურამწოცკოლაური ბატონი გურამწოცკოლაური რომელიც აი ესე თურმე დიდი ხნის წინ ქონია დაწერილი ისეც რა თქმა უნდა ავტორად არა მე წარმოვიდგინე უბრალოდ ჩერო რეკავე თო გითხე და მღერი მითხარი და ბაბა სიმღერა გამარჯობა ეს ხო დავრეკე და გამარჯობა მეთქე აი რაღაც კითხვა მაქვს თქო რა და ერთი სიმღერის ავტორი მაინტერესებს თქო და დიახ გისმენთო და მეთქი როგორ მიგახვედროთ აი უბრალოდ გიმღერებთ თქო და ესე ბახში ფუტკარი ხომ დაქხვევი აი და უკაცრად რომელი და აი მეთქე მისამღერა ესე და ჩამოვიარ მეშეს ქუჩას და აი გოგო გაჩუნდა და კიო ვიცი თო ეს ხო და მე დაწველებული ამ გოგოს გავხარდებოდა ეხლა სრული ვერსიით მოსმენა ხო ხო და ანუ მოკლედ არის ახსულდა ოცნება არის ახსულდა მიზანი და სანამ სიმღერას გავაჟღერებ და საომალო გეგმებზე ორიოდა სიტყვით საომალო გეგმებზე მე ძალიან ნიჭიერ გოგონასთან ვაპირებ ერთი დუეტის გაკეთებას და და საყარელი ლაშა ჟიჩნია გამოხედე კამერა ამ დროს მე და შენ რო უნდა გავაკეთოთ ერთი დუეტი ერთი დუეტი არის რომელსაც აი ესე ვიტყვი რომ ზუსტად ვიცი მსმენელი შეიყვარებს იმიტომ რომ ძალიან თბილი სიმღერა რა და ძალიან თბილად ასევე ვიმღერებთ ჩვენ ცოტა ამბიციებიც გაურიოთ აა აბარა ჯანსაღია არა ჯანსაღია ამბიციები თორემ ჩვენ არის დროს რა გავდივართ ასტრალში თავის თავად არც უნდა გავიდეთ ხო და ჩარჩოს მიღმა არ გვაქვს ეს უნაყოფო ამბიციები ჩვენ ხო და აი სამომავლო გეგმას რაც შეიძლება შენთან ერთად დუეტი გველოდება კიდე და კიდე 1-2 სიმღერა და და მე მგონი ამ წელს დავხურავ. და ბევრი სიახლე, რომელზეც მე ფიქრობ, რომ მოგილოცავთ და მე რე. კი, კი, ხო, ამაზე მე რე გავაკეთოთ. ცალკე გადაცემას ვერ დავთმობთ, მაგრამ რადიო ეთერი ხო ჩვენ განკარგულებაშია და ამ ყველაფერს გამოვიწერებ. შენი ოჯახის წევრები ხო მოგილოცავენ? კი, ჩემი ოჯახი. და აქედან გამომდინარე, გაიგებს სრულად ერი და ბერი. და გულბათის ყველა სიახლე შეგიძლიათ იყოს. ექსკლუზივი ჩვენ. ხო, მოისმინოთ ექსკლუზიურად და და მე ხო ველოდება ჩვენი რადიო მსმენელი შენს ახალ სიმღერას. და აღვნიშნოთ რომ ეს არის ძველი სიმღერა რომლის ასე ვთქვათ ახლებური ვერსია პირველად ექსკლუზივის სახით გაჟღერდება შენი შესრულებით ანუ სხვა ვერსია ჩვენ არ გვაქვს ამ სიმღერის მე მიხარია რომ პირველი იქნება არდეიდარდოზე აი ეს სიმღერა ჩემი შესრულება ხო აბა სხვაგან სწორად ძალიან მახარებს. ძალიან დიდი მადლობა შენ. ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. აბარა ექსკლუზივი შენია. ხო და დღევანდელი ჩვენი გადაცემის, ესე ვიტყოდი მე სტუმარით, გახდათ მომღერალი ლევან გულბათაშვილი. იგივე გულბათი ხო, თუ როგორ აცხადებთ. რომელიც ხვალდაგიბრუნდებათ, ხო? აუცილებლად, აუცილებლად. თუ არა და ორკვირაში. ჯერ ვერ გავურკვევია დილას იქნება თუ 3 საათს მე, აი ამაზე შევთანხმდები. ან დილას იქნება, ან საღამოს, ან ორი კვირის შემდეგ. მე რომ დაგემშვიდობები დღეს იმის და მიხედით და მი ხდებით ლევანი როდის იქნება. მოკლედ თაკო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შენ გადაცემა. შენი გადაცემა ძალიან ბევრ ადამიანს აბედნიერებს, ძალიან ბევრ ხელოვანს თუ მასპინძლობს უფრო სწორედ და ძალიან ბევრი ადამიანი შენი გადაცემით გახდა პოპულარული. მე ამას აღვნიშნავ, იმიტომ რომ ძლიერი გადაცემა, საჭირო გადაცემა, მენტალურად სწორი გადაცემა არის ამ რადიოსი და არ ვიცი, მიყვარხართ ძალიან, მიყვარხართ ყველა. გიორგი მშვენიერაძე, თაკო მელიქიშვილი, ჩვენი წამყვანები, რომლებსაც რა თქმა უნდა ასევე ძალიან ბევრ პოზიტივს უგზავნით და დიდ სიყვარულს და ჩვენ ჰოლდინგ ფორტუნას, რომელიც ნამდვილად ყველას უღიმის. კი ბატონო. დიდი მადლობა შენ და მე წარმატებს უსურვებ ამ ახალ სიმღერას. ძალიან მიხარია რომ დაიბადა ეს სიმღერა შენი შესრულებით, გაჟღერდება ჩვენს ეთერში და ესეთი სიახლე იქნება. Ну, აშკარაა რომ ქუჩებზე სიმღერა მოგწოს და მესამეც რამე ისეთ თემატური შეიძლება. ბოლოს აი მოხეტიალე უნდა ჩავწერო რაღაც ისეთი. ხო და ჩამოვიარე მე შენს ქუჩაზეო, წინა სიმღერა იყო შენ ჩემს ქუჩაზეო და ახლა მე შენს ქუჩაზე ჩამოვიარეო და მე წარმატებს უსურვებ და დარწმუნებული ვარ დღეს უკვე ხოვნებში მოითხოვენ ამ სიმღერას. ბევრი წარმატებები და ანანოს კიდევ ერთხელ მოვიკითხავ შენთან ერთად ჩემგან დიდი სიყვარული თქვენ და ამ სიმღერას ბევრი წარმატებები სწორედ ამ სიმღერით დასრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად